სოფლის მეურნეობის სამინისტრო ფერმერებისთვის იაპი და გრძელვადიანი სასხების გაცემას იწყებს. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი სამკომპონენტიანია და ფერმერებს ესხებს 0-დან 8%-ში სთავაზობს. რას ფიქრობენ გლეხები, ჩართობიან თუ არა პროგრამაში და როგორ შეფასებას აძლევენ ეკონომიკის ექსპერტები? სოფლის მეურნეობის სამინისტროს შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამას ნახეთ ლევან ჩუგოშვილის სიუჟეტში. მალხაზ ნახუცრიშვილი გორის რაიონში ცხოვრობს. უკვე 15 წელია, რაც მარცვლეული კულტურის მოყვანით არის დაკავებული. იმ შემთხვევაში, თუ სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამის ფარგლებში სესხს მიიღებს, ხილის ბაღის გაშენებას გეგმავს. დაბალ პროცენტიან სესხებს ფერმერები იმერეთშიც ელოდებიან. მინდა რომ გავფართოვდეთ, გავაკეთოთ ინტენსიური ბაღი ხეხილისთვის, ვაშლის ბაღი და ამისთვის გვჭირდება სახსრები. დაწერილი გვაქვს პროექტი აი ველოდებით ბანკები როდის ჩაერთვებიან რომ განხორციელდეს. რა თქმა უნდა ვაპირებ, მე ალბათ ჩემი დონის ფერმერი გავა მეორე კატეგორიაში, რომლის დაფინანსებას სადღაც 50-დან 100,000-მდე ლარში არის წარმოდგენილი. ვაპირე ბიზნეს პროექტის გაკეთებას და წარმოვადგენ ალბათ რომელიმე ბანკში, უბრალოდ საქართველოს ბანკში მინდა რომ გავაკეთე, იმიტომ რომ საქართველოს ბანკში მქონდა ორჯერ გამოტანილი კრედიტი და ალბათ იქიდან დავიწყებ რა. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი სოფლის მეურნეობის სამინისტრომ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შეიმუშავა. რამდენიმე თვიანი მუშაობის შემდეგ სამ კომპონენტზე შეჯერება მოხდა, რომელთა მიხედვითაც ფერმერებს კრედიტების მიღება 0-დან 8%-ში შეეძლებათ. ფერმერი, რომელიც აგროკრედიტით სარგებლობას გადაწყვეტს, ბანკში შესაბამის ბიზნეს პროექტს წარადგენს. მისი დაფინანსების შემდეგ პროექტის მიზნობრიობას უკვე სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდი შეისწავლის. სწორედ ფონდი დაფარავს აღებული კრედიტის პროცენტის ნაწილს. იმისათვის რომ მეწარმემ აქ შეიძლება იყოს როგორც ფიზიკური პირი, ასევე იურიდიული პირი, რომ მიიღოს შეღავათიანი აგროკრედიტი, ამისთვის უნდა მიმართოს ბანკს, წარუდგინოს მას თავისი ბიზნეს პროექტი, ან თავისი საქმიანობა, რისთვის ჭირდება ეს დაფინანსება და როგორც ჩვეულებრივი კომერციული კრედიტი, ბანკი განიხილავს მის რისკიანობას, მის მომგებიანობას და დააფინანსებს. აქ განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ თუ ასეთი სასამართლო საქმიანობა დაფინანსებული იქნება, ანუ კრედიტი გაიცემა ბანკის მიერ, ჩვენ ავტომატურად საპროცენტო განაკვეთის დიდ ნაწილს დავაფინანსებთ. რას შეცვლის მილიარდიანი ფონდის ფერმერებისთვის გახსნა და რას ფიქრობენ ახალ პროგრამაზე? ამ კითხვებით ქრონიკამ ექსპერტებს მიმართა. მათი მოსაზრებები განსხვავებულია. ნაწილი პროგრამას დროის რესურსებისა და შესაძლებლობების ფლანგვას უწოდებს, ნაწილი კი პროგრამის ამოქმედებას მიესალმება. ამ პროექტების შედეგად ჩვენ სოფლის მეურნეობაში შეგვექნება ილუზია, რომ ვართ უფრო შეძლებულები, ვიდრე სინამდვილეში ვართ. გაიზრდება მოთხოვნა, მაგრამ იქნება თუ არა მიწოდება ადეკვატური? ალბათ არა. გაიზრდება ფასები ძალიან ბევრ მომსახურებას, შესაბამისად მიწაზე მათ შორის. შესაბამისად ის პროექტები, რომელიც იქნება წარმოწებული, ძალიან ბევრი მათგანი უბრალოდ ვერ დამთავრდება, მთლად გულით რომ უნდათ ადამიანებს დამთავრება, იმიტომ რომ რესურსი მათ დამთავრებისთვის არ იქნება საკმარისი. მე ვერ ხედავ ვერცეთ დადებით მომენტს აი ასეთი ტიპის პროგრამაში. ჩემი აზრით ეს არის დროის, რესურსების და შესაძლებლობების გაფანგვა და უკან დამრუნება. წარსულში რომელიც ჩვენ უნდა დაგვეძლია. ეუბნებიან, აი 500 ლარი გინდა 500 ლარი აიღე. 5000 გინდა 5000 აიღე. უფრო სასაქონლო კრედიტი. შენ ეს 5000 კი არ წაიღებ და ავტომობილს კი არ იღებ. ამაც კვალიფიციურ თესლს იყიდი. მომსახურებას იყიდი, ხო? ტრაქტორებს გადაუხდი, ასე შემდეგ დათესავ, მოული ამ შენს, ესე იგი საკარმიდან მონაკვეთს და მოწეული მოსავალი შემდეგ ბაზარზე გამოიტანე, გაყიდე. მასშტაბურ პროექტში, რომლის პრეზენტაციას 4 დღის წინ შედგა 11 ბანკი და 2 საფინანსო ორგანიზაცია აჩართული, პროგრამის განხორციელებას კი სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო უზრუნველყოფს. და ჩვევაგრძელებ თემას. ქრონიკის სტუმარია სოფლის მეურნეობის მინისტრი დავით კირვალიძე. ჩვევისაუბრებთ შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტზე, რომელიც ფერმერებისთვის ესხების გაცემას განსაკუთრებით დაბალ პროცენტში ითვალისწინებს. აღმშვიდობისა ბატონო დავით. თავდაპირველად ვისაუბროთ პირველ კომპონენტზე, რომელიც ითვალისწინებს 5000 ლარის ესხის გაცემას. საუბროთ ეს კომპონენტი არის მათთვის, ვისაც სოფლაში მცირე მეურნეობები აქვთ, თუმცა მათ არ აქვთ გამოცდილება პროექტების წერის. აქედან გამომდინარე, რამდენად ხელმისაწვდომი იქნება მათთვის ეს შეღავათი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოდი დავაზუსტოთ, ეს არის 5000 ლარამდე, ანუ 5000 მაქსიმუმი. მეორე ფაქტორი ის, რომ რაც თქვენ ბძანეთ პროექტების წერა. ეს სწორედ ის კომპონენტი გახლავს, რასაც პროექტების წერა საჭირო არ არის. და მე მგონი არაერთგზის აღნიშნეთ და ვცდილობთ რომ გასაგებად თქვათ, რომ ეს არის სასაქონლო განვადება, ეს არ არის ბიზნეს გეგმის მოთხოვნა.
ეს არის ძირითადად იმ ჯგუფისთვის და ეს ჯგუფი 700,000 ადამიანზე მეტია და დამარცხნეთ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობაა, ვინც უკვე ღებულობს იმ პირველ დანაპირებს, რაც არის საგაზღაფხულო ხნის პროგრამა. დამატებით ღებულობს ბარათს, ფართობის ზომის და მიხედვით, რათა მან შეიძინოს ნედლეული და ინვენტარი. ხოლო ამის ზემოთ კიდევ მას უჭირდება რომ დაიმატოს ნედლეული ან ინვენტარი, მას აქვს საშუალება რომ მიბრძანდეს და საკმაოდ გამარტივებული წესით, ისე როგორც ეს ადრეც ხდებოდა, მაგრამ ადრე აქ საპროცენტო განაკვეთი წლიური 30%-ს აღემატებოდა, მინდა გითხრათ. დღეს ეს იქნება უპროცენტო სასაქმელო განვადება, მაგრამ როგორც აი მე უსმენდი ბატონი დავითი აღნიშნავდა იაკობიძე, აქ არ იქნება თანხის გაცემა. ეს არის კვალიფიცირებული რაოდენობა მისი ფართობის და შესაბამისად. ეს იქნება ცენტრთან დაცვის ქიმიური საშუალებები, იქნება სათესლე მასალა, სურვილის და საჭიროების და მიხედვით, ან ინვენტარი, რაც ჭირდება ადამიანს რომ აიღოს და 6 თვის თავზე ყოველგვარი პროცენტის გარეშე დააბრუნოს უკან. აი ეს გახლავთ ამ პირველი კომპონენტის არსი. ბატონ დავით, არის თუ არა უკვე პროექტები შემოსული ამ დროისთვის და კიდევ ერთხელ რომ გამარტოთ პრინციპს, თქვენ კრიტერიუმები ახსენეთ, მაგრამ უფრო მეტად, რას მიექცევა ყურადღება შერჩევისას? იცით რა, შერჩევის დროს გადაწყვეტილებას იღებს ის მიკროსაფინანსო ინსტიტუტი, რომელიც ჩართულია და ის ბანკი, ორი მიკროსაფინანსო და სამი ბანკი მუშაობს აი ამ პირველ სეგმენტში. მე რამდენადაც დღეს ინფორმაცია მაქვს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ კრედომ დაახლოებით 30-მდე სესხი უკვე გასცა. ისე რომ ეს რაოდენობა გაიზრდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის საჭიროებაზე დაფუძნებული, ეს თანხა კონკრეტულად მიზნობრივია, საკმაოდ დიდი რაოდენობის რესურსი შედის უკვე ამ ბარათის მეშვეობით, ამიტომ ფიქრობ ადამიანები მას მხოლოდ იმ შემთხვევაში აიღებენ თუ ჭირდებათ, მხოლოდ თუ ჭირდებათ. მე არ ხედავ პრობლემას, რომ მათ ამის აღებაში პრობლემა შეექმნათ. ბატონ დავით, მაგალითად მაღალმთიან აჭარაში არის ისეთი პრობლემა, რომ მიწები არ აქვს დარეგისტრირებული და არა მხოლოდ ამ რეგიონში. თუ ქნის რაიმე სირთულეს ეს? ძალიან დიდს, მინდა გითხრათ. საერთოდ ქვეყანაში ქნის ეს ძალიან დიდ სირთულეს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძიმე ნაწილი მემკვიდრეობისა, რაც ჩვენ მივიღეთ და მართლაც გასაოცარი იყო ფაქტის დადგენა, რომ მაქსიმუმ 30% დღეს გააჩნია სოფლის მეურნეობის ნაკვეთებისა, ფლობელებისა გააჩნია საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა. მიუხედავად იმისა, რომ ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტრო დღეს არ არის ჩართული პირდაპირ ამ საკითხში, შექმნილია მუშა ჯგუფი, ვინაიდან ეს საჯარო რეესტრის მეშვეობით ფუნქციონ უნდა განხორციელდეს, სადაც მონაწილეობს საჯარო რეესტრი, ანუ იუსტიციის სამინისტრო, გარემოსდაცვის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. რათა შემუშავებული იქნას უსწრაფესი მეთოდი, რომელიც უნდა შევთავაზოთ ჩვენ საზოგადოებას და მისი ხარჯდაყრის ხო, რომ ეს საქმე ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს და ყველა ადამიანს, არამარტო მაღალმთიან აჭარაში, მთელ საქართველოში, ვისაც გააჩნია სასოფლო სამეურნეო ნაკვეთი ფლობელობაში, პირველადი რეგისტრაცია დასრულდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ყოველთვის იქნება პრობლემა იმ სხვა რეფორმების განხორციელებისას, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. თქვენ ალბათ მოისმენთ არიან ეკონომიკის ექსპერტები, რომლებიც პროექტს ნიქილისტურად უყურებენ. რეპორტაჟში მოისმენთ ასეთი მოსაზრება: დროის, რესურსების და შესაძლებლობების ტყუილი ფლანგვა. ამ პროექტის ამოქმედებით ვარაუდობენ, რომ გაიზრდება პროდუქტზე ფასები, ასევე მიწას გაზვირდება. შედეგად კი ვერ დასრულდება დაწყებული პროექტები. არის ასეთი რისკების შესაძლებლობა? ცითრა, მოდით ახლა ყველაფერი ხო ძალიან მარტივად შეიძლება დავთვალოთ, ალბათ ახლა უმაღლეს მათემატიკაზე თუ არ ვლაპარაკობთ, არითმეტიკა მაინც ყველას ხელგვეწიფება, ხომ? როგორ უნდა გაიზარდოს პროდუქციაზე ფასი, როდესაც რეალურად ადამიანს ფაქტურად უფასო აქვს ხნა, კულტივაცია უფასო აქვს და დიდ რაოდენობას ნედლეულისას ღებულობს უფასოდ. აი ეს უბრალოდ მითხარით, რანაირად შეიძლება რომ ეს მოხდეს. და მეორე კომპონენტი, რაც თქვენ ზანეთ, ასევე მე მგონი რომ ეს მიწას ეხება, მიწას რეალურად ქვეყანაში ფასი უნდა დაედოს. და მე ერთხელ თქვი და კიდევ ვიმეორებ, რომ აი ამ საგაზაფხულო საქმიანობამ ძალიან ბევრი ადამიანი დააფიქრა, უკვე გაყიდოს თუ არა მიწა. ძალიან ბევრი ადამიანი მიუბრუნდა მიწას და უფრო მეცაც გეტყვით. წინა კვირას ინფორმაცია მომიტანა ჩვენმა ბრიგადამ, რომელიც მუშაობს კახეთში, რომ ორი ოჯახი დაბრუნდა საზღვარგარეთიდან, რომლებიც წასულები იყვნენ და დღიურ სამუშაოზე მუშაობდნენ, დაუბრუნდნენ თავიან სოფელს და დაიწყეს შრომა. ეჯერ ზღვაში წვეთია. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ეს ხომ დასაწყისია მხოლოდ, ასეთი რამე არ გაკეთებულა. ესე კრიტიკა ძალიან ადვილია, მაგრამ მე ყველას მივესალმები, ვინც საქმიან წინადადებას იტყვის და უფრო უკეთეს რამე შემოგთავაზებს. ხოლო მარტო იმის საუბარი, რომ ეს არაფერი გამოვა და აბა მოდი უცადოთ, როდის მოიღებს ბუნება ან ვიღაც წყალობას, რომ საქმე გასწორდეს, ესე დიდხანს ვიყავით და ველოდეთ და არაფერი გამოსულა აქამდე. ამიტომ კიდევ ჩვენ მუშაობთ, საქმეს ვაკეთებთ. უკეთესი მოსაზრება ვინმეცაცა გაქვთ, მოგზაინთ ბატონო, მისამართიც იცით, ტელეფონიც იცით. ბძანეთ, უკეთესი აზრი თუ იქნება, ნამდვილად გარწმუნებთ, რომ გავიზიარებთ. ბატონ დავით, საგაზაფხულო სამუშაოები უკვე დაწყებულია, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ წელს უფრო შეზღუდული იქნება სესხების გაცემა იმ პროექტებისთვის, რომელიც მებაღეობა მებოსტნეობის შესახებ შემოვა?
იცით რა არის შეზღუდული არ იქნება ნამდვილად არაფერი რა შეეხება 5000 ლარს ზემო წესხებს აი აქ უკვე ჩვენ ბიზნესთან გვაქვს საქმე და ბიზნეს მე პირიქით ურჩევდი რომ არავინ იჩქაროს ესეთი წესხის აღება თუ კარგი წინადადება არ აქვს ვინაიდან არასწორი წესხის შემთხვევაში შეიძლება შემდგომ დაუდგეს პრობლემა ამიტომ გადამამუშავებელ მრეწველობაზე გვაქვს ჩვენ აქცენტი გაკეთებული რომ დაიძრას ეს რათა მიიბას ნედლეული სანედლეულო ბაზა ერთის მხრივ მეორე მხრივ მუშაობთ რუსეთის ბაზრის გახსნაზე და დამერწმუნეთ რუსეთის ბაზარი თუ გაიხსნა კიდე უფრო გაუადვილდება ადამიანის პროდუქციის რეალიზაცია ეს არხები დაალაგდება ნელ-ნელა სარეალიზაციო და ისე როგორც შიდა ბაზარზე უნდა დავაბრუნოს ჩვენ ხარისხიანი ქართული პროდუქტი რათა ადამიანს კონდეს საშუალება რომ ეს პროდუქცია ადგილზე შეიძინოს ჩვენ დღეს 80% მოხმარებული პროდუქციისა ანუ შეფუთული გადამუშავებული პროდუქციისა იმპორტირებულს ვღებულ. დიახ, ბატონ დავით, რა შეიძლება 1 მილიონამდე სესხის გაცემას? დიახ. ეს მესამე კომპონენტია თუ არსებობთ. რა პირობა უნდა დააკმაყოფილოს ამ შემთხვევაში აპლიკანტმა? არის რაიმე ტიპის შეზღუდვა თუ სესხის გაცემა მხოლოდ და კიდე სესხის გაცემა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის მოხდება? და თუ ასეთი შეზღუდვა არ არის და უცხოელ ფერმერებსაც აქვს შანსი. თითრა არის, შეიძლება ფიზიკურმა პირმაც აიღოს და იურიდიულმა პირმაც აიღოს, მაგრამ აქ ჩვეულებრივი სტანდარტული პროცედურა, რაც გააჩნია ბაქს, განსხვავება დახლავთ შემდეგი, რომ ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება პარტნიორ ბანკებთან, ვინც მონაწილეობენ, რომ მათ მიერ გაცემული სესხის ზედაზღვარი არ გადაცდება 15%. ხოლო ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების ფონდი და მისი სააგენტო, რომელიც უშუალოდ არის ჩართული, ამ საპროცენტო განაკვეთს დაიყვანს დაბლა 3%-მდე. თუ სესხი 14-ში გაიცა, დაიყვანს 2%-მდე, ხოლო თუ 13%-ში გაიცა, საერთოდ 1%-იანი სესხი გამოუვა და ხანგრძლივობა შეიძლება იყოს 5-დან 7 წლამდე. ანუ ჩვენ ქმნით ინსტრუმენტს, რომ ადამიანმა მოახერხოს, ვისაც სწორი ბიზნეს გათვლები აქვს, მი ხელმისაწვდომობა გაუმჯობესდეს იმ ფინანსურ რესურსზე, რომელიც აქამდე არ ქონდა. ეს კიდევ დარიგება არ არის ეს თანხის. ეს არ არის საქველმოქმედო საქმიანობა. ეს კომპონენტი სუფთა ბიზნესია, უბრალოდ ჩვენ მას წავახალისებთ და ხარს დაუჭოთ რისკი შემცირდეს და საპროცენტო განაკვეთი იყოს დაბალი, რათა გადახდის უნარიანობა იყოს უფრო მაღალი. დიახ. და ბოლოს, არის თუ არა უკვე გათვლილი ვადები როგორია მოლოდინი, რომ განხორციელებული პროექტები კონკრეტულ ადაში გაზრდის ეკონომიკურ მაჩვენებელს? რა არის ჯერ პირველი ვადები, რაც შემიძლია დღეს კონკრეტულად დაგისახელოთ ბანკებთან შეთანხმებით, უმეტესობა ბანკების ასახელებს, რომ 5 აპრილიდან დაიწყებენ აქტიურად მუშაობას, თუმცა გამონაკლისები გვაქვს უკვე და როგორც მოგახსენეთ, მიკროსაფინანსო ინსტიტუტებმა კონკრეტულად კრედო უკვე გასცა ეს სესხები და ასევე რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს, VTB ბანკში დაახლოებით 17-მდე სესხი არის დამტკიცების პირას უკვე მისული, მათ შორის ერთია ეს დიდი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ხო? შევხედოთ ეს ჩვენ კიდე გემიორეთ ამას ვიწყებთ, პირველად ვაკეთებთ. პირველი ორი თვე იქნება ძალიან საინტერესო ტენდენციების გამოსაკვეთად და იმის და მიხედვით როგორ წავა და როგორ განვითარდება, ჩვენ არ გამორიცხავთ რომ შემდეგ გამგეობამ დამატებითი კორექტირება შეიტანოს ამ პროცესში და კიდევ უფრო დახვეწოს ან გაუმჯობესოს რამე, თუ ამის საჭიროება იქნება. და თქვენ ბანკები ახსენეთ, ყოველთვის ერიდებოდნენ ასე ვთქვათ სესხების გაცემას ამ მიმართულებით. რას ფიქრობთ, საბანკო სექტორს ხომ არ დააზარალებს ეს დაბალპროცენტიანი სესხების გაცემა? ეს დაბალპროცენტიანი კიდე გემიორებთ, ჩვენ რო გაგვეცა ფონდის მეშვეობით ან რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურით, მაშინ ნამდვილად დააზარალებ და ამიტომ არის რომ ჩვენ ბანკებთან ერთად მუშაობთ. ეს არის ჩემი აზრით ოპტიმალური მოდელი, რაც კი შეიძლება, იმიტომ რომ ბანკი იმ საპროცენტო განაკვეთს იღებს, რაც მას სჭირდება. ეს ის გზა არის, რაც გავლილი აქვს მაგალითად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს. წინაკვირას ჩვენთან სტუმრად იყო პოლონეთის კოოპერაციული ბანკის დირექტორი, რომელმაც აღნიშნა რომ სწორედ ეს ის მეთოდი იყო, რამაც პოლონეთში იმუშავა ევროკავშირში შესვლამდე, წლების მანძილზე ზუსტად ამ მეთოდით უჭერდნენ მხარს სოფლის მეურნეობას. მე იქით მინდა გითხრათ რომ ბანკები ჩემი აზრით თუ ეს ყველაფერი კარგად წავიდა იმ სეგმენტს აითვისებენ რომელიც აქამდე იყო ყამირი. მთელი პორტფელიდან 1% იყო გადასასხებული თანხების და სოფლის მეურნეობაში და რატომ? იმიტომ რომ ერთი რისკი იყო მაღალი ძალიან და მეორე აქ იყო კვალიფიცირებული კადრების საჭიროება. ბევრი ბანკი დღეს უკვე იყვანს ან აიყვანა უკვე კვალიფიცირებული კადრები, რომლებიც მათ დამატებით დახმარებას გაუწევენ სწორედ აი ესეთი ტიპის განაცხადების შეფასებაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე ქრონიკის მაყურებელს შევახსენებ, სოფლის მეურნეობის მინისტრი დავით კირვალიძე პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს და ჩვენ ვაგრძელებთ გამოშვება.